შეკარგია ლელოებში მოუსწრეს მაყურებლებს და ცოტა იმ დროს მოვიდა როცა ლელოები დაიდო და აგერნი იქნებ ხო ხომ მეოთხეც ვიხილოთ ხაზით უტენთ გადასარევა შესანიშნავი ნიკაშვილი პასი ჩაბაჭდეს და მეოთხე ლელოებში ისე აგიხდა ყველაფერი კომბინაცია Merab Kvirikashvili ფაზა ბოლო და რაღაც თქმა უნდა მაჩხანელს ბურთი აი ნახოთ ეს კვირიკაშვილია გაჭრა და გაარღვია ყველა და ყველაფერი